Naupoli ახალგაზრდა სულ მალე ასრულებდა სავალდებულო სამხედრო სამსახურის ვადას და სახლში ბრუნდებოდა. Გუშინ საღამოს კი ის საგუშაგოზე გარდაცვლილი იპოვეს. Მანამდე სამხედროებმა გასროლის ხმაც გაიგეს. Ჩვენი ინფორმაციით Naupoli ახალგაზრდა წარმატებული მოკრივე იყო. Ჩვენი ჟურნალისტი ემა გოგოხია შემოგვიერთდება ამ ტრაგიკული ისტორიის სხვა დეტალებით. Ცხრამეტი წლის ხობელი ბიჭი სამხედრო სავალდებულო სამსახურს ვაშლი ჯვარში იხდიდა, ის სამხედრო ნაწილის ხელმძღვანელობამ გარდაცვლილი ნახა, საგუშაგო კოშკზე მარტო იმყოფებოდა, როდესაც სამხედრო ნაწილის ხელმძღვანელობამ გასროლის ხმა გაიგო და შემთხვევის ადგილზე უკვე გარდაცვლილი დახვდათ. Ცნობილია ის, რომ გასროლამდე რამდენიმე წუთით ადრე ტელეფონზე საუბრობდა, მან შემდეგ ერთ-ერთი ვერსიით ეს ტელეფონი დაამტვრია, რასაც მოყვა გასროლა. რეზი ჩხეიძე ორი გზის ჩემპიონი იყო კრივში, ის სავალდებულო სამსახურს დაახლოებით ერთ თვეში ასრულებდა. ჯერჯერობით უცნობია სინამდვილეში რა მოხდა, ოჯახი სხვა ვერსიაზე საუბრობს. მათი განმარტებით შესაძლოა თვითმკვლელობამდე მიყვანის ფაქტთან ქონდეს საქმე, ხოლო ნათესავები ასევე განიხილავენ იმ ვერსიას, რომ შესაძლოა ეს არის შემთხვევითობა და მას იარაღი გაუვარდა. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიებას სამხედრო პოლიცია აწარმოებს. თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით არის გამოძიება დაწყებული. შემთხვევის ადგილიდან ამოღებული არის ტელეფონი და სამსახურებრივი იარაღი, გადაგზავნილია ექსპერტიზაზე. ეხა ოჯახი ელოდება 19 წლის ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზს, თუ რა მოხდა. სავარაუდოდ ექსპერტიზის პასუხი შემდეგ გახდება ცნობილი. გასოლამდე ვისთან საუბრობდა ჯარისკაცი და რა გახდა გარდაცვალების მიზეზი. Vigatsaso telefoni laparakeboda, ase gadaigo kameram da telefoni daamtriao da ert tsamshio gastrolis ma iqo da romi vedito uki mtari iqo. Khelshi ase ichirao automati ar kondao gashvebuli. Როგორც ვიცი, სათავთავო პუნქტზე იყო. კი, სათავთავო პუნქტზე იყო, ყველაფერი გადაღებული არისო და ყველაფერი ტელეფონი, ყველაფერი გაგზავნილი არისო და ყველაფერი იშიფრებაო. შემთხვევითობა, რა ვიცი, მარტო იყო და გაუვარდა ალბათ შემთხვევით. მეტი არაფერი არ არის. Რომ ტელეფონზე საუბრობდა. Არა, ეს მე არ ვიცი, ახლა ეს ტელეფონი იქ საიდან, როგორ შეატანინებდნენ, რა ვიცი, საგუშაგოზე იყო და ანუ სათავთავო საგუშაგოზე იყო. დიახ. და იმ დროს მოხდა ეს. კი ბატონო. პადიოშანი. ყველაფრით სპორტშენის იყო. ოსხიერ საქართველოს ჩემპიონი იყო. და როდის ამთავრებდა ჯარს? ჯარს აგრძელებდა ნოემბერში ბოლოს. რა მოხდა, რამე ვერსია გააქვთ? თვითონ ისის მარტო. არავინ არის? არავინ არის ის. მე ვიცი მხოლოდ რომ გაუვარდა იარაღი. გაუვარდა თვითმკვლელობა არ არის? ანუ ეგ არავინ არის ის, არავინ არაფერს ალაბარაკობს. და საცახურობდა? თავდაცვაში ჯარში. სავალდებულოდ. ვაშლი ჯვარში თბილისში 15 სადღაც 20 დღე იქნება რო არ გვინახავს. 20 დღის წინ არ იყოს? კი. და მე ხარ შეგიმჩნევი. არა. მეტი წლის ჯარისკაცი დაახლოებით 20 დღის წინ სოფელში თავისუფლებულ სოფელში იმყოფებოდა. მის თანატოლებს რამე განსაკუთრებული მასთან არ შეუმჩნევიათ. სამხედრო ნაწილისდან ანუ სამხედრო ნაწილის წარმომადგენლები, რომლებიც სახლში იყვნენ მოსული, ოჯახი წევრებს განუმარტეს, რომ ექსპერტიზის პასუხი დაახლოებით ერთ თვეში იქნება. ოჯახმა არ იცის ამ საქმესთან დაკავშირებით ვინ დაიკითხან საერთოდ გამოძიება რა ეტაპზე ამ დროისთვის. ისინი აცხადებენ, რომ უნდა გაერკვეს რა გახდა ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი, ასევე ნათესავების განმარტებით მათთან საუბარი ჰქონდათ ბოლო ორი დღის წინ და არანაირად განსაკუთრებული რამე ნერვულობა მასთან არ შეუმჩნევია. ამიტომ ისინი განიხილავენ ვერსიას, რომ სავარაუდო ტელეფონი არის, ანუ ტელეფონში ის პიროვნება არის ამის მიზეზი, ვისთანაც ის ბოლოს საუბრობდა. ასე რომ ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით, ამ ფაქტთან დაკავშირებით რამე გამოკვეთილი ვერსია არც ოჯახს და არც ნათესავებს არ აქვთ.